სამი მაღაროელი დაიღუპა და 7 მძიმედ დაშავდა წუხელ ტყიბულის მაღაროში მომხდარი აფეთქების შედეგად. მინდელის სახელობის მაღაროში ამ დროს 50-მდე მაღაროელი მუშაობდა. ტყიბულის მინდელის სახელობის შახტაში წელიწად ნახევრის განმავლობაში 4 აფეთქება მოხდა. პირველი აფეთქების ხმა 2010 წლის 2 მარტს 24 საათზე და 20 წუთზე გაისმა. დაშავდა ერთი და დაიღუპა 4 მაღაროელი. 53 წლის გიორგი ბრეგაძე, 28 წლის მურმან კუბლაშვილი, 72 წლის ჯემალ ჯიშიაშვილი და 53 წლის მიზდონ ონიანი. მიზდონ ონიანი შახტაში 2007 წლიდან სამთო ოსტატად მუშაობდა. მისი ყოველთვიური ხელფასი დაახლოებით 300 ლარი იყო. რაფელი საშუალება არ იყო ტყიბულში. ადამიანს ოდნავ მაინც ერჩინა თავი და ალბათ მე არც დამივალებია იძულებული გახდა თვითონ დაეწყო მუშაობა. სტუდენტი ბავშვის იოლის შესანახი ვარ იყო. აქ ქირა ქუთაისში სწავლობდა, ქირა გადასახადი, ოდნავ პოლისკვილი მაინც ხოლმე გეყიდა სხვა თუ არის. 2 მარტს მისი მეუკლე საღამოს ცულაში მორიგეობდა და შახტიდან სახლში ღამის 2 საათზე უნდა დაბრუნებულიყო. მე ღამის 2 საათამდე ბეღზე ვიყავ, ისაჭმელი რაღაც გაუმზადე მეთქი, თურმე მაგი უკვე დაუკულიყო. მე გავიგე დილით, მარტო ვიყავ სახლში მეზობლებმა გამაგები, შვილი თბილისში იყო, რომ დამირეკა დედიკო. ონიანი მომხდარაოდა, ვინ არის ეს ონიანიო, შახტაში მომხდა ავარია. მე ვუთხარი აბერაგ მე დაალაპარაკე და მე დაველაპარაკე. მე მამიკოცარი, მაგრამ მე ვუთხარი ფეხები აღარა. კიდევ ერთი გარდაცვლილი 27 წლის მურმან კუბლაშვილი შახტაში მამასთან ერთად იმყოფებოდა. აფეთქების დროს ისინი სხვადასხვა უბანზე იმყოფებოდნენ. შახტიდან გარდაცვლილი შვილი თავად მამამ გამოიყვანა. მენაში იყვნენ წასული და ჩემმა მეუღლემ თვითონ იქინა რომ ადგილზე რომ გადაცეს, რომ ასე მე-11 უბანში, რომ ავარია არისო, ცეცხლია და ეს. მე დაინტერესდა და შეესწრო მე ბავშვის ამბავს. შვილის გარდაცვალების შემდეგ პავლე კუბლაშვილმა შახტაში მუშაობა ვეღარ შეძლო. ოჯახი ვერც სოციალურად დაუცველთა სიაში მოხვდა და თავს ეპილეფსიით დაავადებული შვილის პენსიით 70 ლარი დირჩენს. ტყიბულში ქვანახშირის მოპოვება 19 საუკუნეში დაიწყო. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ 4 შახტაში ქვანახშირის მოპოვება შეწყდა. 2006 წელს ტყიბულში 2 შახტა ამოქმედდა. მინდელის და ძიძიგურის სახელობის შახტებს საქნახშირი მართავს. საქნახშირის 100% საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი ფლობს, ხოლო თავად GIG-ის 100% ფლობელი მარშალის კუნძულებზე დაფუძნებული კომპანია ჩემექსიმ ინტერნეიშნალია. ჩემექსიმ ინტერნეიშნალის დამფუძნებელი კი დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან დავით ბეჟუაშვილია. ამჟამად საქნახშირს დაახლოებით 1000 თანამშრომელი ყავს. საქართველოს პრეზიდენტმა 2010 წლის 4 მარტი გლოვის დღეს გამოაცხადა. შახტაში გარდაცვლილების და დაშავებულების ოჯახებს კი სახელმწიფოს მხრიდან დახმარებას დაპირდა. პრეზიდენტმა ინციდენტის დეტალური გამოძიება და ავარიის გამომწვევი მიზეზების დადგენაც მოითხოვა. საწარმოში ჯგუფური სასიკვდილო უბედურის შემთხვევის დროს წარმოებაში მომხდარი უბედური შემთხვევის გამოკვლევის და აღრიცხვის დებულების თანახმად სპეციალური სამთავრობო გამოკვლევი კომისია იქმნება. ბრძანება კომისიის შექმნის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ნიკა გილაურმა გასცა. საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანებამ ამ პროცესში ჩართვა გადაწყვიტა და პრემიერს წერილობით მიმართა, რათა კომისიის დამოუკიდებელ წევრებად შრომის ინსპექტორი ვიქტორ დოლიძე და თეიმურაზ გვენეტაძე ჩაერთოთ, თუმცა მათი თხოვნა არ დაკმაყოფილდა. რვაკაცისგან შემდგარი სამთავრობო კომისია, რომელმაც აფეთქების გამომწვევი მიზეზები გამოიკვლია, წერს: აირის აფეთქების მიზეზი არის ის, რომ დაგაზიანებული გვირაბის განიავება დაიწყო გაუმართავი, თავსახურახდილი ელექტრომოწყობილობის პირობებში, რაც გახდა ნაპერწკლის წარმოქმნის მიზეზი, რამაც თავის მხრივ გამოიწვია აალება. შრომის ინსპექტორმა ვიქტორ დოლიძემ, რომელსაც ამ სფეროში 15 წლიანი გამოცდილება აქვს, ინსპექციის სპეციალური გამოკვლევის აქტი დეტალურად შეისწავლა და განსხვავებული დასკვნა დადო. ხშირად ლაპარაკობენ ესეთი პრინციპით, რომ ნაპერწკალმა გამოიწვია აფეთქება. ნაპერწკალი ყოველთვის იწვევს აფეთქებას. ეს არის ჩვეულებრივი ამბავი, ბავშვმაც კი იცის. ნაპერწკალი იწვევს აფეთქებას, თუ გაზი დაგროვდა ოთახში, სადაც ჩვენ ვიყენებთ გაზის ჩვეულებრივ ღუმელს. ეს არის ამოსავალი პრინციპი შახტებისათვისაც. თუ მეთანის გაზი დაგროვდა შახტაში, დასაშვებ ნორმაზე მეტი სიგნალიზაცია უნდა ჩაერთოს და ხალხი წესში წერია, მუშაკები გაყვანილი უნდა იქნან
სამუშაო ადგილიდან და უნდა ჩატარდეს სპეციალური განგაზვითი სამუშაოები. აფეთქების დროს კიდევ ერთი გარდაცვლილი მეშახტის მეუღლე აცხადებს, რომ საწარმოს ხელმძღვანელობას ინფორმაცია ჰქონდა შახტაში დაგროვებული მეთანის შესახებ, მაგრამ ხელმძღვანელობამ ბრიგადა მაინც ჩაუშვა. რატო ჩაუშვა? ვინც იყო უბნის უფროსი, ეს ოთხი კაცი იქანა. როდესაც იცოდნენ, რომ იქ იყო გაზი, იქ იყო ესე იგი გაფუჭებული ყველაფერი, რატომ ჩაუშვეს და რატომ მოკალეს? ეს არის კი არ მოკვდნენ, ისინი სპეციალურად ჩაუშვეს და მოკალეს. ექსპერტის შეფასებით სამთავრობო კომისიამ ავარიის რეალური მიზეზები ვერ ან არ გამოავლინა. როდესაც კომისია ამ საბუთებს აგროვებდა და წერდა, აშკარად იგრძნობოდა, რომ კომისია ცდილობდა ვიღაცის პასუხისმგებლობისაგან განთავისუფლებას, იმიტომ რომ თვითონ უნდა დებულების მიხედვით უნდა თანმიმდევრობით უნდა აღიწეროს სამუშაო პროცესი. რა უძღოდა წინ ამ პროცესებს, ვინ იყო ვალდებული, რა შეესრულებინა და როგორ შესრულდა ეს ვალდებულებები. სამთავრობო კომისიამ დასკვნაში არ დაწერა, რომ სავენტილაციო სისტემა გათიშული იყო. თუმცა იმავე დასკვნის აღმოსაფხვრელ ღონისძიებებში დეტალურადაა აღწერილი, რომ ადგილობრივი განიავების ვენტილატორის გათიშვის შემთხვევაში 5 წუთზე მეტი ხნის განმავლობაში გვირაბის ზანგრევი ჩაითვალოს დაგაზიანებულად და შემდგომი მუშაობა უნდა გაგრძელდეს სპეციალური განგაზვითი სამუშაოების ჩატარების შემდეგ. ჩვენ ვერ ვადგენდით, რისი გამთიშველი იყო, რამდენიმე გამთიშველი იყო გამოსული წყობრიდან და როდესაც აქტის დანარჩენ ნაწილს აღმოსაფხველი ღონისძიებები, რომელმაც უნდა უზრუნველყოს შემდეგში უბედური შემთხვევის განმეორება, იქ დაწერა, რომ დაუშვებელია მუშაკთა ჩაშვება სამუშაო ადგილზე ვენტილატორის გამთიშველის წყობრიდან გამოსვლის შემთხვევაში. რის აგრძალვასაც აწესებს და რის ამოფრასაც აწესებს კომისია, ის უკვე დაშვებული იყო შემთხვევის დროს. ესე იგი ხალხი ჩაუშვეს, როდესაც ეს გამთიშველი ვენტილატორის გამორთული იყო, ესე იგი ვენტილაცია არ არსებობდა, გაზი დაგროვდა. იქ ნაპერწკალს აქ მხოლოდ მაპროვეცირებელი მნიშვნელობა, გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა მეთანის დაგროვებას. შახტში დაგროვებულ აირის განიავებას, როგორც ექსპერტები ამბობენ, დიდი დრო სჭირდება, რაც ნახშირის მოპოვების პროცესს აფერხებს. დრო ჭირდება და არავის არ უნდა რომ მუშაკები მოასწინოს და ნახშირი არ მოიპოვოს და ისე ფაქტობრივად მოცდენა დიდი ზარალია მათთვის და მრჩევნიათ ჩაუშვან და გარისკონ და რისკი ყოველთვის არ ამართლებს. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის და საქნახშირის დირექტორი ზაზა სადუნიშვილი აირიც სასეუბნებზე მუშების ჩაყვანის ფაქტს უარყოფს. არც ერთი ეგეთი შემთხვევა არ ყოფილა და ეგეთი შემთხვევა არ შეიძლება იყოს. თუ ვინმე ეს ინფორმაცია აქვს, ძალიან ხართ, რომ მოგვეცით და ნახავთ, რომ ყველა ესეთი შემთხვევა იქნება განხილვის საკითხი, მაგრამ მე ესეთი ინფორმაცია არც მქონდა და დარწმუნებული ვარ, რომ არ შეიძლება დედამიწაზე ზუსტად დადიოდეს ადამიანი, რომელმაც იცის, რომ ადამიანები შეიძლება საფრთხეში იყვნენ და იმას მიცემს განრიგს და გაუშვებს შახტაში. სამთავრობო კომისიის თავმჯდომარე ზაზა გორდეზიანი, რომელმაც 2010 წლის 2 მარტის აფეთქებაზე დასკვნა დაწერა, ერთი თვის შემდეგ GIG-ის ტექნიკური დირექტორი გახდა. ჩვენ ზაზა გორდეზიანს ინტერვიუზე შევუთანხმდით. ტრიბულში ჩასულებს კი გითხრა, რომ ხელმძღვანელობამ ინტერვიუს მიცემა აუკრძალა. მიცხეს, რომ არავითარი ჩაწერა ინტერვიუში. ზაზა გორდეზიანთან საუბარი ნებართვის გარეშე ჩავწერეთ და ის რაც დასკვნაში გარკვეულად წერიათ, სადეთ უფრო დეტალურად გაგვერკვია. ბატონმა ზაზამ ჩვენთან საუბარში თქვა, რომ ადგილობრივი განიავების ვენტილატორი მართლაც გამორთული იყო. ეს იწვევს მხოლოდ ადგილობრივი ვენტილატორის გათიშვას, არა მთლიანად შახტის. ი პატარა ერთ-ერთი ვენტილატორის გარ, რომელიც ასეთ ჩვენ შახტაში გვაქვს 150. მაგრამ ერთ-ერთი ძალის, ერთი გვირაბის, აი მეორე ფენის გვირაბის, რომელსაც ანიერებდა ეს. ეს ვენტილატორი რო ადგილობრივი განიავების ვენტილატორზეა ლაბარაკი, ეს პატარა ვენტილატორი დიდ სიცოცხლეს უზრუნველყოფს ამ სანგრევში. ესე რომ ეს პატარა ვენტილატორი და შეიძლება მისი ფუნქციის დაკნინება. შრომის ინსპექცია 2006 წელს გაუქმდა. დღეს საქართველოში არ არსებობს ორგანო, რომელიც საწარმოებში უსაფრთხოების ნორმების მონიტორინგს მოახდენს და დასაქმებულების უფლებებს დაიცავს. მიზეზი არის ის, რომ ბიზნესმენები არიან ეგეთი ტიპები რა, რომ ნაკლები დანახარჯები დიდი მოგება ნახონ, ხო? თუ მე ბიზნესმენი ვარ და სახელმწიფო არ მავალდებულებს რაღაც რაღაცებს, დაუშვათ, ამ შემთხვევაში ეს არის შრომის უსაფრთხოების ნორმების თანამედროვე სტანდარტებთან მიახლოება. მაშინ მე ვცდილობ, რომ ზედმეტი თანხები შრომის უსაფრთხოების ნორმების შესაბამისობაზე ევროპულ სტანდარტებთან არ დახარჯო, ხო მართალია?
როდესაც მე ამთახებს არ ხარჯავ და შრომისმოთხოვნის ნორმები დაბალია, ანუ სტანდარტი დაბალია, ხდება უბედური შემთხვევები. 5 წლის წინ შრომის ინსპექცია კორუფციის მიზეზით გააუქმეს. ასეთი სამსახური კი მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში სხვადასხვა სახით არსებობს. შესაძლებელი იყო ამ ინსპექციის მოდერნიზება, მისი გაუქმება, მთლად მანდამაიც ისე არის საავადმყოფო, რომ მაგათად გაუქმდა როგორც საგზაო პოლიცია, მაგრამ შეიქმნა საპატრულო პოლიცია, რომელიც წარმატებით ართმევს თავის მოვალეობას, თავის ფუნქციას კარგად ასრულებს. Да, фактически коррупционные моментების მიზეზებით ამ ინსპექციის გაუქმება თრად ყარ არგუმენტებზე დაყნობილ გადაწყვეტილებად არ მიმაჩნია. საწარმომ გარდაცვლილების ოჯახებს მხოლოდ დაკრძალვის ხარჯები დაუფარა. ჩვენი ესეთი პოლიტიკა გვაქვს, ანუ რანაირად ხდება ამ ხალხზე მიხმარება და თუ თქვენ მათ გაესაუბრებით, ყველა ალბათ ინდივიდუალურად მოგიყვებათ რა დახმარება იყო კომპანიიდან. ეს ის თემა არის, რომელსაც აფშირე ხო იმ ხალხმა ელაპარაკონ და მე არ ველაპარაკო, რომ ეს გავაკეთეთ ან ის გავაკეთეთ, რა მათმა გააკეთონ ეს კომენტარები. თუ ინვესტან თulit რო გასარკვევია ეს საკითხი. კომპენსაციის სახით ჩვენ არაფერი არ მიგვედია. მხოლოდ ისა, რომ ეს კაცი მოუკდა, ჩვენი თავის ბრალი არაფერი არ იყო, ეს ხო თვითონ შახტის ბრალი იყო, ეს კაც მოგდა და ასახლავს 40 გადაუხადეს წლის თავი და არაფერი არ გეკუთვნით. ასე მე ასეთი პასუხი გამცეს, ჩვენ არაფერი კომპენსაცია არ გეკუთვნით. კიდევ ერთი გარდაცვლილი 72 წლის ჯემალ ჯიშიაშვილი 40 წელი შახტაში ელექტროზეინგლად მუშაობდა. ოჯახისთვის ერთადერთი შემოსავლის წყარო მისი ხელფასი იყო. უკვე მეორე წელია ჯემალ ჯიშიაშვილის შვილი ცდილობს გაარკვიოს, რატომ ჭიანურდება გამოძიება, თუმცა კითხვაზე პასუხი დღემდე ვერ მიიღო. არაფერი არ ვიცი, მე 10 ჯერ ვიყავ გონა პროკურატურაში ჩასული და თვითონაც არ იცი ამ მაგალითს. და ვერც მივაკვლიეთ, ვის უნდა მივაკითხოთ ამ საქმეს. მე ახლა მაგერეს დაშჯანაბულად არ მაინტერესებს ჩვენ ვიტყოდით კომპენსაცია. პრეზიდენტის მიერ დაპირებული კომპენსაციის მოსაკითხად მან ტყიბულის გამგეობას მიაკითხა. ჩვენმა გამგეობა საერთოდ არაფერი არ იცის, მაგინ გამგებლები კი არა, მოგებრები არიან საერთოდ არაფერი არ ეხება. იმიტომ რომ ისაა სისულელას ლაპარაკობ ჩვენი გამგეობელი კაცო, კუდრებს ყიდიან, ანუ კუდრებს გაყიდო ახლა. ცოტა ტაქტი უნდა იქონიოს, როცა ასეთ მდგომ ორგანოში ზის კაცი და რაზე ლაპარაკო, რაზეა ლაპარაკი. ჩვენ ახლა ყველა ფინანსებზე ვართ, უყალა დაგვიდებო მამაჩემი ერთადერთი კაცი იყო, რომელიც მუშაობდა და ყველა ჩვენ გვინახავდა. ჩემმა მის მერე დაიწყო მუშაობა, მამა რო დაიღუპა და მის მერე მუშაობდა. არ შეუძლია ფიზიკურად და ვერ მუშაობ. მაგრამ იძულებულია რომ ოჯახი რო არ ჩინოს, უნდა იმუშაოს აბრაკნას. და 70 წელს კაცი მიდო დაიღუპა შავზე, ფული უნდა და ფულს ვითხოვა ახლა. კაცი აღარ არის დაბარა, აღარ უნდა მოვითხოვო მის მერე. უკვირთ, მაგრამ ფულს რატო ითხოვთ? ბეჟოშვილის საწარმოში მომხდარი უბედური შემთხვევის გამომკვლევის სამთავრობო კომისია დასკვნაში თავად გარდაცვლილ მეშახტეებს ადანაშაულებს და წერს. მზადებითი ცვლის პერსონალის მიერ დარღვეული იქნა ნახშირის შახტების წესების მოთხოვნები. თუ არსებობს დარღვევა, დარღვევა უნდა იქნეს მითითებული კონკრეტულად. რომელი წესის, რომელი პუნქტის მოთხოვნა დაარღვია მოცემულმა პირმა? თუ ასეთი მოხლი მითითებული არ არის, სასამართლოს აქვს ერთი მარტივი მიდგომა. სამართლებრივი მიდგომა არსებობს, ასეთი ბრალი არ არსებობს. ნახშირის შახტების წესების რომელი მუხლები დაარღვიეს მეშახტეებმა, რატომ არ მიუთითა კომისიამ დასკვნაში მეშახტეების მიერ დარღვეული კონკრეტული მუხლები? ეს კითხვა სამთავრობო კომისიის თავმჯდომარეს და ახლა უკვე საქნახშირის ტექნიკურ დირექტორს ზაზა გორდეზიანს დავუსვით. აა დასკვნაში შეხმართელია. წერია, როგორ არ წერია გეუბნები და დარღვეული იქნა ნახშირის შახტების უსათხების წესების მოთხოვნები. ამისთვის არსებობს აი ეს წესები, რომელიც არის დამტკიცებული. აცალეთ და გეტყვით და გაგაცვლიდეთ პუნქტებს, რომელია დარღვეული. წესები აღარ არის უსაფრთხოების წესები. ზაზა გორდეზიანმა მეშახტეების მიერ დარღვეული კონკრეტული მუხლები დასკვნაში რომ ვერ გაჩვენა, კანონი აიღო და 27 მუხლზე მიგვითითა და გვირაბის განიავების წესების კითხვა დაგვიწყო. ჩიხურ გვირაბში ვენტილატორის გაჩერების ან ვენტილაციის დარღვევისა სამშვეებ უნდა შეცდეს. 27 მუხლი ეს არის ზოგადი მუხლი, მოთხოვნაა ზოგადი, როდესაც დაგაზიანებული არ შეიძლება. არ შეიძლება იმუშებისათვის არ შეიძლება და არ შეიძლება და დირექციისათვისაც იქ მუშების ის მოთხოვნა თანაბრად ეხება როგორც მუშებს ისე ადმინისტრაციას. პრეზიდენტმა მოგვიანებით დასკვნებზე, რომელიც უბედურ შემთხვევებზე დაიწერა, ასეთი შეფასება გააკეთა. ზედამხედველობის სამსახურემ რომელთაც ევალებოდათ ამას დასკვნის დაწერა და დაწერეს ზუსტად ის ხელი ხელს ბანის პრინციპით, რაც უნდა და ამ მაღალოს ხელმძღვანელობას და ამ
ბიზნესის ფლობელებს. Და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ნანობ, რომ აქამდე ეს სისხლის სამართ საქმე არ მიყვანილი, არ იქნა მიყვანილი ლოგიკურ დასკვნამდე, რომ კონკრეტულ ადამიანებს ეგოთ პასუხი, კონკრეტული ადამიანები გაეგზავნათ სასამართლოში და თუ სასამართლო დაადგენა შემდეგ საპატიმროში, ეს რომ მომხდარიყო, შეიძლება ეს გუშინდელი აფეთქება აღარ მომხდარიყო. Უბედური შემთხვევის გამო საწარმოში არავინ დასჯილა და დღემდე არც გამოძიება დასრულებულა. სამთავრობო კომისიის თავმჯდომარე პრეზიდენტის განცხადებას კი ასე პასუხობს. პრეზიდენტი შეიყვანეს შეთხოვაში და უთხრეს პრეზიდენტს, რომ თავარი განეების ვენტილატორი იყო გამართული. პირველი აფეთქებიდან 5 თვის შემდეგ, 2010 წლის 27 აგვისტოს, მინდელის სახელობის შახტაში ისევ იმავე მე-11-ეუბანზე მეორე აფეთქება მოხდა. აფეთქების დროს დაშავდა 6 და დაიღუპა 4 მეშახტე. 51 წლის იოსებ ობოლაძე, 59 წლის პლატონ მოდებაძე, 43 წლის მალხაზ ჭანტურიძე და 24 წლის ლაშა ბოჭორიშვილი. მეორე აფეთქების დროს შახტაში იმყოფებოდა 28 წლის ლევან ქურციკიძე, რომელმაც ცხეულის 45%-იანი დამწრობა მიიღო და 7 თვის განმავლობაში მკურნალობდა. იგი იხსენებს, რომ შახტაში 300 მეტრზე ჩასულებს სამუშაოები 20 წუთის დაწყებული ჰქონდათ, როდესაც აფეთქების ხმა გაისმა. 2 მარტს მოხდა პირველი აფეთქება და 5 თვის მერე მოხდა ჩვენი აფეთქება. და დაიღუპა 3 ადგილზე და 1 სამტყუპოში დაიღუპა. მე მივიღეს ხეულის დამწრობა 45%, მეორე მესამე ხარისხის დამწრობა იყო და თერმული ქსების დამწრობა იყო გიზის, სასუნთქი ქსების. თავად დაზარალებული ლევან ქურციკიძე მიუთითებს, რომ საწარმოში უსაფრთხოების ნორმები დაცული არ იყო და აფეთქებაც სწორედ ამან გამოიწვია. უსაფრთხოება ყოფილიყო დაცული დირექტორიის მხრიდან და მთავარი ინჟინერის მხრიდან, იმდენი ესენი აღარ იქნებოდა. Ნუელში სადაც საფეთქება მოხდა პირველად, 2 მარტს 400 კუბი უნდა ყოფილიყო ჰაერ ჟანგბადი და იყო 150 კუბი და არანიავებდა კარგად მიგვას. ყველა ადგილზე ქაზი იყო მეთანი. ლევან ქურციკიძემ გამოჯანმრთელების შემდეგ მუშაობა ისევ მაღაროში დაიწყო, რადგან ტყიბულში სხვა სამსახური არ არის და უმუშევარს ოჯახის რჩენა გაუჭირდება. სახლიდან როცა გადის შახტიორი ადამიანი, დარწმუნებული არ არის თავის თავში, რომ ის იგივე თავის ოჯახს დაუბრუნდება ცალიფეხის სამარაში ჩადებული, როგორც ვთქვიან და შემთხვევის ადგილზე დაუყოვნებლივ ჩადის შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილი. 27 აგვისტოს აფეთქების დროს შემთხვევის ადგილას იმავე საღამოს ჩავიდა შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილი. მიმდინარეობს გამოძიება. პრინციპში წინასწარი რაღაც ინფორმაციები აქვს პოლიციელებს. ალბათ შემდეგ აკეთებს რაღაც განცხადება. ამჯერად თქვენი ცით მიმდინარეობს ასე თქვა დაზარალებულის გადაყვანა ავადმყოფების დამწვარებით დაზიანების გადაყვანა თბილისში. როგორც ექიმებმა თქვენს ამ ადამიანებს სიცოცხლის საფრთხე ნაკლებად არ ელოდება, თუმცა რა თქმა უნდა გამოძიება დაადგენს და შემდგომ გადაწყვეტილებას მიიღებს. შახტის ხელმძღვანელობა ექსპლუატაციის ახალი ნორმების თუ სხვა ნორმების შემოღებისა, რომელიც თავიდან უგაცილებს ასეთ საფრთხეს. წარმოებაში მომხდარი უბედური შემთხვევის გამოკვლევის დებულების მიხედვით მეორე აფეთქებაზე სპეციალური ფორმა T1 შედგა, სადაც პირველი აფეთქების მსგავსად კვლავ გარდაცვლილი და დაშავებული მეშახტეები დაადანაშაულეს. კაცრი განცხადებების მიუხედავად დღემდე გამოძიება არც ერთ უბედურ შემთხვევაზე არ დასრულებულა. მეორე დილას შემთხვევის ადგილას საქართველოს პრეზიდენტი ჩავიდა და 28 აგვისტოს განცხადება ტყიბულიდან გააკეთა. მეორე აფეთქება მოგვიდა წასულა. პირველი იყო მარტში დაგოღობა 4 კაცი, ეხა დაგოღობა 3 კაცი. და ეხა ერთხელ რომ მოხდება შემთხვევითობა, წელიწადში იმავე წელიწადში მეორე ჯერ რომ მოხდება, ეს უკვე პრობლემაა ცელეს. პრეზიდენტმა საწარმოში უსაფრთხოების ნორმების და წესების გამკაცრებაზეც ისაუბრა. ეს საკეთ თემაა. რაც შეეხება ტყიბულს, ყველაფერი უნდა გამკაცროს. და უნდა საწარმო, ეს საწარმო უნდა რომ ამუშავდეს გიხარია, მაგრამ ეს ტრაგედია, კატასტროფა. იმდენად პატარა საზოგადოება აქვს, რომ ეს არის აი ერთ ქალაქში რომ ასობით ადამიანი დაიღუპოს ეს იგივე ეს პატარა ტიპი. პრეზიდენტი გარდაცვლილი მეშახტეების ოჯახების ბედით დაინტერესდა და მათ კომპენსაციის სახით 10000 ლარს და სოციალურ შეღავათებს დაპირდა. რამდენი კომპენსაციას ამ დაუგოთ?
ყველაფერი თავი მომოვიდა ის დასაფლავების თანხი ხარჯები ყველაფერი და პლუს 1000 ლარი ესე იგი ამის გარდა ესე ოჯახის წევრების დასაქმება სახელმწიფოსგან ჩვენგან ბავშვების მაქსიმალურ ხელშეწყობა სწავლის ვისაც ბავშვები დარჩა ვისაც აუნტყოფიყავს ოჯახში ყველა ხარჯის თავისთავზე აღება ერთ თუ ამ სოციალურ ისაც გაუბედურებო ოჯახებმა უნდა იქნო რომ მარჩენალი მოხდეთ პრეზიდენტის ასეთი დაპირების მიუხედავად მარჩენალ დაკარგულ ოჯახებს დღემდე არანაირი დახმარება არ მიუღიათ. მათ პრეზიდენტს წერილობითაც მიმართეს. მივაკითხეთ იმერეთის გუბერნატორს და ამის მერე გითხრეს, რომ კომპენსაცია შედის გარდაცვალების ხარჯებშიო. ბატონო პრეზიდენტო, უმორჩილესად გთხოვთ დახმარებას, რათა გამოგვიყონ ჩვენთვის განკუთვნილი თანხები, რომ გამოვკვებოთ ჩვენი მოხუცები და ელემენტარული საკვები მაინც მივაწოდოთ ჩვენს დაობლებულ შვილებს. პრეზიდენტის ადმინისტრაციამ წერილი განსახილველად იმერეთის გუბერნიას გადაუგზავნა. გარდაცვლილების ოჯახებს კი ტყიბულის გამგებელმა ლევან დოხნაძემ და შახტის ადმინისტრაციამ აუხსნა, რომ პრეზიდენტის დანაპირები კომპენსაცია დაკრძალვის ხარჯებში შედიოდა. პრეზიდენტის ეგ ნათქვამი ასე აგვიხსნეს და გამიმარტეს ჩვენი, ეგ იყო ის, რასაც ჩვენ ახლა გაძლევთ თქვენო. ეს დაკრძალვის ხარჯები 40 და სასაფლაო. ეს იყო ის, რაც თქვა პრეზიდენტმაო. და კატეგორიულ უარს აცხადებ მაგაზე, რომ პრეზიდენტს 17 რამე არ უთქვია. თვითონ სიტყვა კომპენსაცია არის სხვა რამე. თვითონ სიტყვა გეუბნება, დაკრძალვის ხარჯების ანაზღაურება ეს არის სხვა რამე. კომპენსაცია ეს არის მორალური ზიანის გარკვეული წილად ანაზღაურება. იმის გამო, რომ ქალმა დაკარგა ქმარი, შვილმა დაკარგა მამა, მშობელმა დაკარგა შვილი და ასე შემდეგ. ანუ ეს ოჯახისთვის დიდი ტრავმაა, დიდი სტრესია და ამის განეიტრალება რომ მოხდეს ოდნავ მაინც, ამას ემსახურება დაუშვათ ფულადი კომპენსაციის მიღება. გამოძიება ორივე შემთხვევაზე კვლავ გრძელდება. საქართველოს კანონმდებლობით მარჩენალ დაკარგულ და დაზარალებულ ოჯახებს საწარმოდან კომპენსაციები ეკუთვნით. თუმცა რეგულაციები ამ სფეროში შეიცვალა. კერძოდ 1999 წლის ბრძანებულება ნომერი 48, რომელიც საწარმოს დასაქმებულისთვის ზიანის ანაზღაურებას ავალდებულებდა, 2007 წელს დაუქმდა. ამასთან საწარმოში ტრავმირებულ მუშაკებს ყოველთვიური სარჩო ენიშნებოდათ. 53 ბრძანებულებით 2007 წლამდე ტრავმირებულ ყველა მუშაკს სარჩოს მიღება შეუწყდა. ასევე 2007 წლის ახალი დადგენილებით საწარმოს გაკოტრების ან ლიკვიდაციის შემთხვევაში დამსაქმებელს ყოველთვიური სარჩოს გაცემის ვალდებულება აღარ აქვს. არასამთავრობო ორგანიზაციის მწვანე ალტერნატივა აღმასრულებელი დირექტორი ნინო გუჯარაიძე საეჭოდ მიიჩნევს იმ ფაქტს, რომ სწორედ ამ დადგენილების მიღების შემდეგ გაიყიდა ისეთი მსხვილი საწარმოები, რომელთაც ბევრი ტრავმირებული მუშაკი ყავდათ. 2006-2007 წლებში გასხვისდა ტყიბულნახშირი, ჭიათურმანგანუმი და ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანა. ეს დადგენილება ერთი დამატებითი ფაქტორია იმისათვის, იმისა, რომ საწარმოების უმეტესობა სწორედ გაკოტრების რეჟიმში ისხვისდება, ამით საწარმოების ახალმფლობელებს ფაქტიურად ეხსნება საყოველთვიური სარჩოს გადახდის ვალდებულება, რაც პრინციპში შესაძლოა მნიშვნელოვან ფინანსურ დანახარჯებთან ყოფილიყო დაკავშირებული საწარმოს ახალმფლობელებისათვის. ესეთი საწარმოები, ვთქვათ, იმ საწარმოთაგან, სადაც ესეთი უბედური შემთხვევები მრავალი იყო, მნიშვნელოვანია გამოყოთ ჭიათურმანგანუმი, ზესტაფონის ფერაშენადნობთა ქარხანა, საქნახშირი, რომელშიც ასე მამბოლო დროს ესეთი გახშირებულია მოვლენები. ახალი მიდგომა ჩამოყალიბდა მათთვის, ვინც საწარმოო ტრავმა ახალი აქტის მიღების შემდეგ მიიღო. 48 ბრძანებულება განსაზღვრავდა შემთხვევებს, რა შემთხვევებში ხდებოდა ზიანის ანაზღაურება. თავების მიღებით იყო დაყოფილი. შრომის უნარის დაქვეითების რა პროცენტის შემთხვევაში, რა პროცენტით უნდა ანაზღაურებოდა დაზარალებულ პირს ზიანი, მარჩენალის გარდაცვალების შემთხვევაში ოჯახს როგორ უნაზღაურდება, როგორ ინიშნებოდა სარჩო, სარჩოს გამოთვლის კონკრეტული წესი. 2007 წლის 24 მარტიდან ამოქმედდა ახალი აქტი. ამ დადგენილებაში სამწუხაროდ ძალიან ბუნდოვნად და მოკლედ არის ჩამოყალიბებული შრომით მოვალეობის შესრულებისას მიყენებული ზიანის ანაზღაურების წესი. როგორც იურისტები და ექსპერტები ამბობენ, შრომითი უფლებების კანონი დამქირავებლის ინტერესებზეა მორგებული, მუშაკის უფლებები კი შეზღუდულია. დღეს საწარმოო ტრავმის მიღების ან მუშაკის გარდაცვალების შემთხვევაში კომპენსაციის ან ყოველთვიური სარჩოს მიღება მხოლოდ სასამართლოს გზითაა შესაძლებელი.
უბედური შემთხვევის დროს დამსაქმებლის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა და მუშაკისთვის ზიანის ანაზღაურება საწარმოს ბრალეულობის დადასტურების შემდეგ ხდება. ბრალეულობას და უბედური შემთხვევის მოკვლევის აქტს თავად საწარმოს ადმინისტრაცია უბედური შემთხვევის მოხდენიდან 24 საათში ადგენს. ჩვენს მიერ მოძიებულ ყველა შემთხვევაში დამნაშავე თავად დაზარალებულს ან გარდაცვლილ მუშაკს ასახელებენ. დასაქმებულის ბრალის არსებობის დროს ზიანის ანაზღაურება არ ხდება. Უბედური შემთხვევების ფაქტებზე დაწყებული გამოძიება კიწლობით გრძელდება. დაზარალებული მუშაკები და მათი ოჯახები ხშირ შემთხვევაში სასამართლოს ვერ მიმართავენ. სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა თანამდებობის პირებისა მიბულია ბრალის არსებობაზე, ასევე ზიანის ანაზღაურებაც მიბულია ამ საკითხზე. თუ დადასტურდება, რომ თვითონ დასაქმებულია ბრალში, მას თან რა თქმა უნდა სათანადო კომპენსაციას არ აძლევენ და ის დაგრძალვის ხარჯები რაღაც გარკვეულ ჯილდოთანს კი აღიქმება, რომ ბრალეულ კაცს დაგრძალვის ხარჯები და მეტი რაღა უნდა მისცენ. 27 აგვისტოს გარდაცვლილი მაღაროელები დაზღვეულები იყვნენ აისი ჯგუფში. გარდაცვალების შემთხვევაში მათ 7000 ლარი ეკუთვნოდათ, თუმცა ოჯახებს ერთი წლის შემდეგ ეს თანხა კვლავ არ მიუღიათ. ჯერ გითხეს 6 თვე უნდა გავიდესო, გააკეთოთო მემკვიდრეობა და მერე გადმოგცემთ ამ თანხებსო. გავიდე 6 თვე, გავაკეთეთ მემკვიდრეობა, ეს თანხებთან იყო დაკავშირებული. არანაირი ჯერ არაფერი არ ხდება. იქაც უთხარი სადაზღვეოში, რომ რა არის მეთქი ამდენი გამოუძიებელი ადამიანი დაღუპულია, ხო? აი რომ დაშავებული იყოს, ან ხელი არ კონდეს, ან ფეხი არ კონდეს, მესმის, ხო, რომ გადაუნაწილონ ის თანხა. იქ წერია გარკვევით, რომ გარდაცვალების შემთხვევაში ეკუთვნის 7000 ლარი დაზღვევა. არაფერი. ეხლაც აი შახტის კარებთან მისვლა ყოველი ჩემი არის სიკვდილის ტოლფასი. ანუ თუ ვინ არის ექსპერტი ლევან კალანდაძე ამბობს, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც პირის გარდაცვალება ოფიციალურადაა დადასტურებული, სადაზღვეო კომპანიან თანხა აუცილებლად უნდა გასცეს. თუ არსებობს კომპეტენტური ორგანოს, კომპეტენტური კომისიის, ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიერ გაცემული, ან სასამართლოს მიერ გაცემული აქტი იმის შესახებ, რომ მართლაც საწარმო უბედური შემთხვევა მოხდა, ეს არის სრულიად საკმარისი საფუძველი სადაზღვეო კომპანიისთვის გასცეს სადაზღვეო ანაზღაურება. სადაზღვეო კომპანია აისი ჯგუფის ანაზღაურების მენეჯერი დაგვპირდა, რომ ჩვენს კითხვებს მათი იურისტი უპასუხებდა, თუმცა მოგვიანებით კომენტარზე უარი გვითხრა. მე ვერ გავიკეთებ კომენტარს, აისი ჯგუფი გავაკეთებ და რეკომენდაციას ამას მე ვერ გადავწყვეტ. ზაზა სადუნიშვილი არასახელებს მიზეზს, თუ რატომ ვერ ახერხებს 4 გარდაცვლილი მეშახტის ოჯახი ერთი წლის განმავლობაში კუთვნილი თანხის მიღებას. გეუბნებათ, ეს უფრო ტექნიკური პრობლემა, რომელიც უკავშირდება იმ პროცესუალურ ნაწილს, რომელიც ახლავს, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ გარდაცვლილი ადამიანის შემთხვევაში ანაზღაურდეს კონკრეტული თანხა. რეალურად არის ეს პრობლემა, ვიცი მე ეს თემა რაც არის და აუცილებლად გადავწყვეტოთ. ერთი წლის მანძილზე ტყიბულის მინდელი სახელობის მაღაროში აფეთქება მესამე ხდება. მეორე აფეთქებიდან 5 თვის შემდეგ, მაშინ როდესაც პრეზიდენტის ბრძანებით საქნახშირის ადმინისტრაციას უსაფრთხოების წესები უკვე გამკაცრებული უნდა ჰქონოდა, შახტაში კიდევ ერთი აფეთქება მოხდა. 2011 წლის 22 იანვარს მესამე აფეთქების დროს დაშავდა 4 და დაიღუპა 1 37 წლის მერაბ კალანდაძე. ქვეყნის პირველი პირი ამ ფაქტს ერევნიდან გამოეხმაურა და წინა შემთხვევებისგან განსხვავებით მომხდარში პირდაპირ შახტის ადმინისტრაცია დაადანაშაულა. და როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ყველანაირი დასტური არის იმისა, რომ წინა აფეთქება, რომელსაც ემსხვერპლა რამდენიმე მაღაროელი, იყო შედეგი არა მათი დაუდევრობის, არამედ უშუალო დანაშაულებრივი ქმედების მაღაროს ხელმძღვანელობის, რომელმაც გამორთო ვენტილაციის სისტემა და რომელმაც დაზოგა ფული საკუთარი თანამშრომლების სიცოცხლის ხარჯად. იყო ტელევიზიით გადაცემა პრეზიდენტმა სომხეთიდან ილაპარაკა, რომ ყოველთვის რატომ არის ეს მუშების ბრალი? მე თვითონ უნდა ჩაუდგე სათავეში, მე თვითონ უნდა გამოვიძიო ეს ყველაფერი. 9 თვის მანძილზე 9 ადამიანი დაიღუპა, 9 ადამიანი შეიწირა ამ შახტამ, ამ პატარა ქალაქისთვის, ტყიბული ერთი ბეწო ქალაქია. 9 ადამიანი 9 თვეში, ეს უკვე დიდი რაღაცაა ძალიან. არ ვიცი, ყოველთვის მუშების ბრალია, პირველად, მეორედ, მესამედ, ყოველთვის მუშების ბრალი როგორ არის? მესამე აფეთქების დროს მალევე დააკავეს ორი ეჭვმიტანილი. მაღაროს მესამე უბნის უფროსის მოადგილე გიორგი დევდარიანი და სავენტილაციო უბნის უფროსის მოადგილე ედემ სტურუა. ისინი სამთო ასაფეთქებელი სამუშაოების მიმდინარეობისას უსაფრთხოების წესების დარღვევაში იყვნენ ეჭვმიტანილნი. მოგვიანებით ისინი გაათავისუფლეს. გამოძიება კი სამივე ფაქტზე კვლავ გრძელდება.
Devdarianis da Sturuas gatavisuplebamde Mindelis sakhelobis magaros tanamshromlebma gamodziebis obyekturobashi echu sheitanes. Isini yanuris bolos erti dghit gaipitsnen da magaroshi arsebuli pirobebi gaaprotestes. Gapitsulebi aseve 22 yanuris apetkebis dros daqavebuli Devdarianis da Sturuas gatavisuplebas itkhovdnen. Isini atsxedebnen rom pasuxismgebuloba mkholod administratsias unda daegisros. Shobis pirobebi aris zalyan tsudi aris rotkvat. Aroks tasbeli arzo valniki arts specialsasuli arakops უსაფრთხოება არის დაყვანილ ნორზე. აქ უსაფრთხოების წესი არაფერში არა დაცული, მაგას ყველა ნუეძებს, სადმე ახლაც რომ შეხვიდეთ, ახლაც ისა რა ქვია. გაუგებრობა მან ისეთი რომ მეტი არაფერი. აქ გაძალებენ, რომ ნახშირი გამოიტანე მარტო, მეტი არაფერი არ უნდა თქვა. პროკავშირებთან ერთად მეც შეესწრებოდი, ერთადერთი წარმომადგენელი ვიყავი და ესე იგი მიდის რომ ხელფასების მომატებაზე მე ვერაფერს ვერ გვირდებით. სადონიშვილია დღესდღეობით ხელმძღვანელობს ამ. და ძალიან ძნელად ავიდა საქმე და რო გამოვედი იქიდან აღერებული ბიჭებს უკვე მე ვერ დავაწყარე ვერცეთი. საპროტესტო აქციიდან რამდენიმე დღეში სამსახურიდან გაათავისუფლეს დემურ ზოსიაშვილი. მთელი ხელმძღვანელობა შეკრებილი იყო და თათმიროდნენ. აი რა მოითათვირეს ის გამაგებია და ის სიტყვები გამაგებია მე. რა მოითათვირეს და მე-3 დღეს უკვე კაცი გამომიგზარეს. თავისუფალი ხარ? შემცირებული ხარ? აქ აღჭირდა. პარასკევი და შაბათი დასვენება ქონდა და კვირას რომ მივიდა მეორე სმენაში ბრძანება დაუდეს გათავისუფლებულ ხალხს. მე ბრძანებას ხელი არ მოვაწერე. მე თქვენ სისულელეს ბრძანებას ხელს არ ვაწერ. ნივაჟ გაბრიანს რა დგინდა შენ ხელი მოვაწერე თუ არ მოვაწერე? კანონი არ არსებობს ხალხო და უკანონო ქვეყანაში ცხოვრობდა. ამ უკანონო ქვეყანაში ხე გამომშვე სახლში. კითხვით თუ რატომ გაათავისუფლეს აქციის შემდეგ დემურ ზოსიაშვილის სამსახურიდან ზაზა გორდეზიანს მიმართეთ. რომ მისთვის კიდე საბუთები არ გაგვეფიჩებია, რაც დაარღვია ეს უადაგვეწერა, დავწერეთ, რომ რესტრუქტურიზაციის შედეგად იქნა განთავისუფლება. ზაზა სადუნიშვილი აცხადებს, რომ საქნახშირი ყველაფერს აკეთებს, რათა მათი თანამშრომლების პირობები გაუმჯობესდეს. ჩვენ არაზოს არ გაგვისაზღვრია ის თანხა, რითიც შეიძლება უსაფრთხოების ნორმები და ჩვენ ასე უყურებთ მაგ საკითხს, რამდენიც საჭირო იქნება ამ ნორმების უზრუნველყოფად იმდენი უნდა დაიხარჯოს. უახლოეს ერთი კვირის ვადაში აბსოლუტურად სხვა ტიპის და აბსოლუტურად სხვა ხარისხობრივი ნიშნის მატარებელი სპეცსაცმელი ექნება ჩვენ ამ შახტებს. მე შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით მთლიან თუ მთლიანი შახტის მიხედვით ვიმჯერებთ 22%-ით მოხდა სახელმწიფო ფონდის ზრდა. ამ ინტერვიუს ჩაწერიდან ერთი თვის შემდეგ 9 სექტემბერს მინდელის სახელობის შახტაში კიდევ ერთი უბედური შემთხვევა მოხდა და 35 წლის მეშახტე თემურ გაბრიაძე დაიღუპა. ტყიბულის მაღაროში დაშავებული და გარდაცვლილი მეშახტეების ოჯახებს ჯერ სასამართლოსთვის არ მიუმართავთ. აფთაუნ თბილისის მშენებლობა რაკიინის პირველი პროექტია საქართველოში. სამშენებლო სამუშაოები თიღომში დღესაც მიმდინარეობს. 2010 წლის 2 მარტში ღამის 2 საათზე, როდესაც მე-6 სართულზე ბეტონის დასხმის სამუშაოები მიმდინარეობდა, 16-მეტრიანი სართული მთლიანად ჩამოიშალა. სამუშაოებს რაკიინის კონტრაქტორი ფირმა 22 საუკუნე აწარმოებდა. შემთხვევის დროს ძიმე დაშავდა 25 წლის გოჩა კუპრაშვილი. დაგვირეკეს. საავადმყოფოდან ხუდუშაურის საავადმყოფოდან სასრაფოთო წამოდითო. გოჩა არისო ძიმეთო. ბავშვი იყო კრიტიკულ მდგომარეობაში. გუნკერდი. ეს რა ქვია, ჩამდროული, ხელის მოტეხილობაც ჰქონდა. Ну, ძულების საერთოდ სახეზე დამტროული იყო მთლიანად რა ბავშვი. 21 დღე იყო რეანიმაციაში. 21 დღე. გოჩა კუპრაშვილის დედა იხსენებს, რომ სამშენებლო კომპანიას მისი შვილი საავადმყოფოდან ღია ჭრილობებით წამოყვანის შემდეგ აღარ მოუკითხავს. რკინა ქონა ბოლომდე, აი ეს ყბები ყველა ქონა იმითი, აი რკინით ასე დამაგრებული. და ეს ნახევარი თვითონ მოჭრა, რომ გამოვიყვანეთ საავადმყოფოდან მაშინ ექიმმა. და ეს შვიდი თვე იყოს, იმიტომ რომ აქ ძალიან ცუდად მოტეხილი. ამ ეტაპზე ჩემ შვილს აქ ოპერაციები გასაკეთებს. რკინას ვადა გაუვიდა უკვე. 7 თვის თავზე უნდა ამოღებულიყო რკინა. აი 2010 წლიდან 2 მარტიდან რამდენი ხანი გავიდა დღემდე. მე დღეს ვარ გამწარებული დედა. არანაირი არსაიდან. სიღარიფის ზღვარი.
ای سیگاری بیس وارس میخم آخم وچتی روزا آد خشولیز داده وار هر از دو ساره ویشتن از تخماره با میخوبیا ایست کاوزارده چه میشوله بی رو ایکی تو خماره بودی تخلص کیده داد خس سیگاری بیس وارس میخم آمار داوودی وار مات خوار میخانیک داوود سرگان صاده باز خانیک رو تنگ بیراه سر دام میخوان Ոճախ մաշեմտ գոմիմ կուրնալո բիս խարջապիս դասապարատ, շիպս ոտտամե որը սաղգունես, ծերիլո բիտ մի մարդադա որի էթա սատիցլիս թորմետ ագուստոս ասետի պասուխի մի իղո։ Սուլ շիպս ոտտամե որը սաղգունես մի երգած էուլի խարջի գոճակուպրաշուլի սամգուրնալոտ շիատգենց ոտտարվա աթասլարս, ակետան թորմետի աթաշույդը սոտխիլարի ջերջորովիտ գադաղողտելի ապինանսուրի սիծնել է բիս գամո, ամժամատ շիպսը գանիստիս պինանսուր կրիզիս, ավարի իսադակույ� Շրոմիսկ օդեքսիս ոտտամետ խուտմետ է մուխլիստա նախմատքի կոմպանիը վալդեբուլիա կադավուխատոս դասակ մեբուլս, կուրնալովիս խարջեբի դա միղենեբուլի զիանի։ Կուբլաշույլ տանած չէվի տանեն գանցխադեպա, մի մարդետ սա մարդլոս։ Ուբեդուրի շեմ տխոյիս գամոգլովիս պորմաշից էրիարոմ դա իրղա սամշեն է բլոն որմ է բիտած եսեպի։ Թավատ կոմպանիի զերթերթի դիրեկտորի Ուբեդուրի շեմ տխոյիս մողթենիստրոս ացխադեպտա Նայխլա, ալիբեպի ծոցխալի օրգանիզմի առանիս, նմասարջիլ բոտ համարդու դրայմի աղատգովում։ Ալիբեպս դայ մարդա իս հրյած կամպիրով է բուլի ու տեկնիկուրի ծունիտ։ Տեկնիկուր Շիպս ոտտամ էորը սաղուկ ունետ խեղան դելի մոնեց եմ էպիտ կակոտրեպուլի առա, պիրմաս ամշեն է բուլուսամուն շայոպս գուլավածանույպս։ Միսի դիրեկտորի Վախո բեկայակի ացխադեպցրոմ կուպրաշուլի սակիտխի ոտտամ էորը սաղու� Ինպորմացի արյամ ակ պիզիկ ուրա դարդավ ինտարեսը ուար, իմիտորով այս տեմա դախուրուլի գոտա, ռած չեմ ամդեի գոխը գոլաթե միտ արդսուրվիլի արյամ ակ ռոդավ ինտարեսը դա արդս։ Հոգործխադան արջան ուբեդուր Ոջախի ջերջերոբից ասամարցլուս վեր մի մարդավս, հետգան ոլապերի թանխեպտանա ադակավ շիրեպուլի, դամատադոգատիս աղանի սաշուալեպա առակտ։ Իմիս կասարգովա դուրամդենը դուսապրտխոտ միտիս կալակշի Սամշեն է բլոդա սարեկոնստրուկցիոս Սամուշավովի, ստուտիամոնիտորմա աղմշեն է պլիս կամզիրիս ռեկոնստրուկցիիս պրոցեսը դակորովա դայիցխո։ Մաղլի վիսամոշոյովի շեսուրլի բաց, ատաց մաս պակտիվրատ նպիսմիդրուս իլիվա գատմով արդեսի միտում, արեղ ակարճանցում կամարի ու կետիա դա աղաց միսի կարաբինի, թիք են չամագրե բուլիա բագիրզր ու մելից ո Ինսի Սամուշահոտամց արմոյվելի ամբոպցրո միս օբիեկց է ոլը նորմա դացուլի է։ Մոտա սատաց շեսասուլիլի բիան մագազի եմսի այդ պաները բիկով գատրուլիլ ու առապելի չամովարդես, թուր աղացիս էդի Սամուշավով մին դինարում մասին կետավտ իմ մոնակվեց, բանար չենի, սայերթոտ, սայերթոտ, ես պելապեր դակետիլի ունդայի Հոմենից առաղ ամբու պարապեսում իսում դեղ չաճրելի չատգմոլիտամ թելի ամբ է այդ մուշեպի ադիան է չամոտի են մաղթուլիտա ես գակ է թե նեպիս մետրոցի չիլ մուշաս չավոտուլ է չավարդես մի ուս տրամա։ Աղմջտարում Սամխեպրո Սամուշավովի աղվշեն է պլիս կամ զիրզ է Սամշեն է պլոմ մասալիս միսացոտ է բելի, էս կավատորիս ծացխությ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 
ის შეიძლება ამ ნებისმიერ დროს ამოღირავდეს, შეიძლება პირიქით შეასრულოს ისეთი მოძრობა, რომ ეს კაცი ეს ციცხვი დაცლის მექანიზმი, დაცლის ის შეასრულოს პროცედურა და კედელზე მიასრისოს თვითონ რაში მყოფი. იმიტომ ეს არ არის, ეს გათვალისწინებულია ხრეშის დაცლისას, როდესაც თქვა ის ამოღირავდება პირიქით, როდესაც ახლა ეს აწევის მექანიზმს ასრულებს, აწევის მოძრობას ასრულებს, მაგრამ შეიძლება შეასრულოს სხვა მოძრობა, ჩამოაგდოს ან მიაჭმიდოს ეს კაცი ადგილზე. ეს ძალიან უხეში დარღვევა. ამაზე დიდი დარღვევა თქვა ამ წე მექანიზმების დროს არ არსებობს. შრომის ინსპექციის გაუქმების შემდეგ საქართველოში არც სამშენებლო სამუშაოების მონიტორინგი ხდება. შინაგან საქმეთა სამინისტროდან მიღებული ინფორმაციით, სამუშაოების შესრულებისას ტრავმების შედეგად 2000 წელს გარდაიცვალა 81 და მძიმედ დაშავდა 168 ადამიანი.